წამალს კი არა საწამლავს უდავს რა. 1000 ჯერ გთხოვე რომ ეგეთი ხმით არ გამიერეკო მეთქი რა. გინდა რომ მკვდარი მიბოვონ სადმე კაცო. ნეტა მართლა მოუკვდებოდე. რა იყო ძნება გაქვს? ჩემი ძნებაა ეხა მთავარი. ნუ რა ჩემ გეხება ჩემთვის ყოველთვის თავარი. აი კაი რა მალხაზ არ დაიწყო ეხა რაღაცა შენებული სისულელები. ხო ხედავ გაგიჟებული ვარ. მაშინ მითხარი ვინ გაგიშა ან რამ გაგიშა? შენმა შვილმა. აჰა, გასაგებია. რახან მარტო ჩემი, ესე იგი რაღაც დააშავა. რა დავაშავეთ, ვინ დაგწყევლა? ვის რას ერჩოდა ჩემი შვილი? რას ქვია ერჩოდნენ? სად არის? რა დაუშავეს? სამსახურში არ თავის შეყვარებულთან ერთად ბრძანდება სადმე. ნუ, შეგიძლია ერთხელ წესიერ მითხრა რა ხდება. მე თვითონ ვერ გავიგე მალყას და შენ რა გიხსნა? შეიძლებოდა ნიკას მარი შეყვარებოდა? ვინ მარი, ჩვენი? ჩემი არა. არა, ეთერის მარი ვიგულის ხარ. ხო. ედო შენ. ბიჭო, ეგ არის შენი რეაქცია. ქვეყანა თავზე მეკცევა და შენ? რა, მეც უნდა გავგიჟდე? მე ღმერთო, რა ჯიშის ხართ ესეთი, რომ არაფერი არ გიკვირთ, გავგიჟდე. კი მიკვირს, როგორ არ მიკვირს, მაგრამ რა ვქნა? რას ქვია, რა უნდა ქნა მალხას? რას ქვია, რა უნდა ქნა? მოგწონს ეხლა შენ ეს ამბავი. რა ვიცი ხა თუ ნიკამ რა თუ? ბიჭო თუ უყვართ ერთმანეთი? გაჩუმდი ეხლა მალხას, ნუ გამაგიჟე მართლა, გაჩუმდი. შვილი ბავშვიანი ქალისთვის გემეტება? იქნებ დავიცადოთ. თუ ერთმანეთი მართლა უყვართ, ვერაფერს ვერ ვიზამთ. თუ არა და მიხვდებიან თვითონაც რა? ძალიანაც კარგად ვიზა მალხას, ძალიან კარგადაც ვიზა, მე მაგათ ვაჩვენებ სიყვარულს. ამერთო რა სულელია ეს ჩემი შვილი. იმ ქალბატონს თავის ქმრისთვის ვერ მიუხედავს და ნიკას რას უზავს? მე როგორც შვილს ისე უყურებდი და ეს კიდე ჩემს ზურგს უკან რებს ხლართავდა. კარგი განა, ცოტა დაწადა. შენი სიმშვიდეც საკმარისია მალხას, მაცადე. ცოტა მერიდება და თასო შევატოვეთ პაციენტი. სად შევატოვეთ, ყველაფერი გავაკეთეთ და ხა წნევის გაზომვას 5 კაცი რა თქმა. რა ვიცი. თან ის ქალი გიждდება დათაზე. ხო, მე შევატყო. ისე უღრიბის და არ ვიცი. მე ყველაფერზე მიღრა. მეც. ეს კაცი დღეს იწერება, ხო? კი, ანალიზის პასუხები მოვა ნიკა ნახავს და გავუშვებს რა. ნიკა აქ არის? არ ვიცი, ალბათ. მაგიჟებ. რას ნიშნავს ალბათ? წესით აქ უნდა იყოს, არ ვიცი. და რა გჭირს რატო არის ნიკა აქ არის თუ არა? ეხლა შევამოწმებდი. ლიზა, პირველ კლასელებით რატო იქცევი? ანუ რა თქმა უნდა სუსური ბავშვებით დისტანციაზე მორიდებოდა, სულ კუთხეში დგახარ თუ რაღაც. რას მიყურებ ეგრე არ არის? ტიპი რომ გელაპარაკება იმის მაგივრად რაღაც თვალებში შესციცინებ და საერთოდ არ უყურებ. არ შემიძლია ეგეთი. ხო და ნუ დაივიწყე ეს მორცხოვა და კდემა. აღარავის აღარ მოწონს ეგეთი გოგოები. ეგ იყო ადრე, გასულ საუკუნეებში. ვიცი. ხო და ისიც ხო იცი რომ რასაც ჩვენ არ გააკეთებ ან ვერ გააკეთებ, იმას ძალიან მარტივად გააკეთებს სხვა. თან გონია რომ ძალიან ბევრი გოგო დასდევს. ხო, ალბათ. აღარ შემიძლია ეს ალბათ არ ვიცი ვნახოთ. აი ვიცი რა ნერვებს გაშლი. ბოდიში. ნერვებს არ მიშლი, უბრალოდ ნერვები მეშლება რომ ესეთი მორიდებული აი, ოღონდ შენ არ გაბრაზდე და რასაც მეთქვა იმას გავაკეთე. აი პირველ რიგში დამპირდი რომ აი ამ ფეხსაცმელს აღარ ჩაიცვა. კაი. შემდეგში მოვიფიქრებ და კიდე კეთდება. ვაიმე. გასკდა თავი რა. მოდი მალე ბიჭო. მოდი ვარ. თან ეხლა ეგრევე უნდა დამასაქმო. მოდი ეს გამომართვი რა. ჩემთვის ჩქარასიარული არ შეიძლება. და არც დიდი ფიზიკური დატვირთვა. რატო? იმიტომ რომ ნაბახუსებზე ვარ. და როცა ადამიანი ნაბახუსებზეა, დიდი ფიზიკური დატვირთვა არ შეიძლება. შეიძლება ეგრევე გულმახიოს. აი მე იტყვი რა ოქროსავით ბიჭი დავკარგე ნეტა დამეჯერებინაო. რა დაგემართა? ჩაქუჩი დამეცა ფერზე. მე მანდ რა უნდა ჩაქუჩს? მე რა ვიცი დატოვა ეთყობა ვიღაცა.
მერე მეც მაგას არ ვამბობ, არ შეიძლება დილიდან მოხვიდე და ეგრევე საქმის კეთება დაიწყო. და როცა წინაღამის ნამთვრალევი ხარ. ბიჭო, გუჩი როგორ გავიტიშე? არაფერი არ მახსოვს. გაითიშებოდი, აბა რა მოგივიდოდა. ყველა სასმელი დალიე რაც იყო. ხო, ეკი. თქვენ რა ქენით? რავი, არაფერი. დალიეთ? არა. DJ იყო? ირინას ასისტენტმა მითხრა, რომ გვიან DJ მოვა და მაგარი ჩაჭერა იქნებაო. რავი, მე მგონი იყო. იცეკვეთ? არა. მომიყევი რა, მაინტერესებს რა მოხდა ჩემი წასვლის მერე. არაფერი რაც შენამდე ხდებოდა იგივე. მაგარი უჟმური ხარ რა. არა და მე რო დარჩენილიყავი, მაგრად გაასწორებდა. ხო, რავი, მაგას არც მე არ დაველოდე, ისე წამოვედი რა. მიყვარს ეს ხალხი რო შეთრება მერე ძიგძიგი, ირინამ რა უკმაყოფილია? რავი, ალბათ კი. ისე კასპერ მაგარი ქალია. თან ოფისშიც როგორ უყვართ? მაგარია და იმიტომ. ისე რამდენი წლის იქნება? მეჭორავები ხა? შენ რო იგით ხასიათზე ხარ, აი კონტაქტიც არ მინდა რა. მიდი, გამოიცვალე კაცო და დავიწყოთ რა. კარგი რა, ისევ დაიწყე კაცო. ნუ. კარგი დაწყნარდი რა, დამშვიდი რა. ხო გითხარი დაველაპარაკები მეთქია რა. აზრი არ აქვს, მალხას დაიღუპა ბავშვი. ჯვარი წერია კაცო, რან დაღუპა. ანუ ხა. სიყვარული დაღუპული გინახავ შენ ვინმე? რამდენიც გინდა? შენი ბიძაშვილი ნუგზარი გაიხსენე, რა უქნა იმ ქალმა? ის ქალი რა შუაშია? ნუგზარაა თვითონ შტერი და სულელი. შენი შვილი ხო ჭკვიანია, რას ამბობ? ერთო რატველა გადავყევი და ვიწვალე ამდენი. კარგი. კარგი, დაწყმარდა, იმ მოვიდა კიდევ. რაც უნდა ის უქნია, მაგას დედა აღარ ყავს. მამა ჩამოსულა. მოგოლა. მიდი. მოეფერე გადაუსი თავზე ხელი. ჩვენ სერიოზული სალაპარაკო გვაქვს. რა ხდება დედა? დედას ნუ მეძახი. შენ დედა აღარ ყავს. გასაგებია ხა რატომაც გამოგიძახეს. ჯერ ეს ერთი არავის გამოუძახი ვარ. და მეორე. რას გავს შენი საქციელი? რა საქციელი? რატომ მიყვარს მარი? ალხაზ ეს ბავშვი მე ბოლომდე გამანადგურებს. თუ დედა ჩემს რატო არ ვკითხე, ვინ შემიყვარდებოდა? არა, მაგას არავინ გეუბნება მამამ. თავარია შენ იყო ბედნიერი. და იქნებ ვარ. კითხა ვინმე? მაგას რა კითხვა უნდა, შვილო, ბედნიერი იქნები, ქმარშვილიანი გოგო მოყავს ცოლად, ბედნიერი იქნები. შენ საიდან მოიტანე რომ ცოლად მომყავს? და მე კიდე ეგრეც რო იყოს შენ რა? დედა და ნერვიულობს. მეც გახეთქვაზე მაქვს გული მამ. ხო და დამშვიდით რა. მივხედავ ჩემ თავს როგორ მე. მესმის შვილო, მესმის. შენს ადგილას მეც ეგრე ვიქნებოდი. აი გეყოლება შვილი და თვითონ მიხვდები ყველაფერს. ვერ გაჩუმდები. როცა ხედავ რომ შენი შვილი შარში ეხვევა. რა შარი, მამა, რა შარი? ბიჭო, შარზე უარესია, ქმარშვილიანი გოგო მოყავს ცოლად მეთქი, რამდენჯერ უნდა გითხრა, შარი აბა რა არის? არიცი შენ. 1000 პრობლემაა. იქით ბავშვი, იქით ის ქმარი და არ მაინტერესებს რა. ხო ხედავ პირდაპირ გეუბნებით მიყვარს თქო. დამთავრდა რა. ხო და ნიკა, მეც პირდაპირ გეუბნები. სანამ მე ცოცხალი ვარ, მაგის ფეხი ჩემ ოჯახში არ იქნება. ისე მართალი ხარ, ხო ძალიან დიდხანს ვიცხოვრეთ ერთად. ნიკა! რაკე? გააქციე ბავშვი. აი მალხას ხედავ, შენ ესეთ ნიკას იცნობდი? ხედავ როგორ გააგიჟა იმ ქალბატონმა და აურია ტვინი. დავკარგავ ამ ბავშვს. დავკარგავ. თავში.
ხო. კასპერ. აქ საიდან აღმოჩნდი? გამარჯობა. რა გჭირს რა ოფიციალური ხარ? ვინმე სალოდები თუ სტუმრად ხარ? არა, შენი ნახვა მინდოდა. მართლა? რატომ? მოხდა რამე? რა ვიცი, არ მოხდა? მოიცა რაზე მეუბნები? წუხანდელზე? ხო, რა ვიცი. და რა მოხდა? რამე არ მოგეწონა? არა, როგორ არ მომეწონა პირიქით, მაგრამ მაგრამ რა? ანუ ამ თემაზე არ უნდა ვილაპარაკოთ? რაზე? ორ ზრდასრულ ადამიანს ერთმანეთთან ღამის გატარება მოგვიდა. რა არის აქ სალაპარაკო? ნასვამები ვიყავით კარგ ხასიათზე და საღამოც მშვენივრად დავასრულეთ. ხო, რაღაცა უხერხულად გვწნობ თავს რა. შენ რა გონია რომ ეს ერთი ღამე რამე ვალდებულებას ამ პასუხისგებლობას გიჩენს? რა ვიცი, პრინციპში რა საყვარელი ხარ? მე-19 საუკუნის რაინც გავხარ. კარგი რა, რა დროს ვალდებულებები ამ პასუხისგებლობებია. ორივენი ვაგებთ პასუხს საკუთარ საქციელებზე. არა რომ შეგეცდინე, რა სახე გაქვს? შეხვედრაზე მივდივარ, არ მინდა დამაგვიანდეს. ესე მიდიხარ? აბა როგორ უნდა წავიდე? ცრემლებით? ხომარბუდებით? თუ მომენატრები ვიცი, სადაც უნდა პარხო. კოცნე. შეიძლება? მოდი. მარტო არ ვარ. ვიცი, მოდით. აბა რა ხდება ზემოთ? შვიდობა? კი, სრული. ნინოას თუ არ ჩავთვლით. ნარკოზიდან გამოვიდა და ბუინობს. აი რა, სულ ორჯერ თქვა მუცელი მტკივა და რამე გამიკეთებო. მიკეთდება. ჩვენს ეგ უთხარით. ხო, მაგრამ ლიზამ სანამ მუცელი არ გაუსინჯა და სასიცოცხლო პარამეტრები არ ჩამოურაკრაკა, მანამდე არ გაჩერდა. მე რა დამშვიდდა. ეთყობა ისიც ცოტა ემოციური ადამიანია. ძალიან კარგი. დიალიზიანი პაციენტი რა შვება? უკეთ საათნახევრის წინ 37.5 ქონდა და ეხლა კარგად არის. მართალია უმნიშვნელოდ, მაგრამ ლეიკოციტებიც მაღლა მიდის. ეს იგი დადებითი დინამიკა. ძალიან კარგი. ის, რა ვიცი, სუბიექტური შეფასებით კარგად არის. ეგ შეფასება ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ პარამეტრები მაინც უნდა გადავამოწმოთ ხოლმე. ყოველ რვა საათში. კიდევ ვინ ყავს? კვირკველია. უსახელი არ მოდის. სახელი არ მინდა, მუცლის დიაქალი. დიახ. ეგ რატო არის ეს რეანიმაციაში? ხო თქვი პალატაში გადმოიყვანეთ. საკონტროლო ანალიზების პასუხები არ გქონდა და ამიტომ ვერ გადავიყვანე. ყველაფერი კარგად არის, ну, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ესე ვფიქრობთ. თქვენც თუ ეგრე ფიქრობთ, მოაწერეთ ხელი და გადავიყვანთ. აუ რა გაუხარდება, სულ მაგას მეკითხება აქედან როდის გავალო. რაღაცა ციკციკებს და ვერ ვიძინებ. ხო და წადი ახლა და გაახარეს. რაღაც თქმა გინდათ? კი. ის მე უნდა ვთქვა, ხო? მოკლედ, დღეს გვაქვს საიუბილეო დღე. ერთი თვე რაც აქვართ. გილოცავთ. ხო და ეხლა ამოღერღებ. აი, მივხვდი. გინდათ რომ ადრე გაგიშვი. არა, კი, უпростоრად კი, მაგრამ მარტო ჩვენ არა. მოკლედ, ყველას ერთად გვინდა რომ წავიდეთ ბარში და აღნიშნოთ. უფრო მოკლედ საღამოს ბარში გეპატიჟებით. დიდი მადლობა, მიხარია რომ დამბატეჯეთ, მაგრამ უარი არ გითხრათ. კარგით რა, მაგრა გავერთ